Go!
Come on, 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 come on
Πάτα να. Χω. Με, χάλι ρατσμίτσατε, νατ σπορτή. Άρα μη χωρίτε. Ναχ, ιδιαίτερα, ყოველ წელს ერთხელ თან ხარი გადასახდელი. Აუ, არ ვიცი. Სადღაც 300 ევრომდეა თავისთავად. Ayşe, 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 Ayşe,
Let's go!
ანოვი დაფასე. ენდო დავა, ენდო. აკადი ზარია. ლეონსიო. დავა, რაპი. ისია იერო. ნებაკი დაფასე. არა, 22. რა გაიგო დაერხაზე. გემია. დაი. გადაუ. ჩვენ მოვეწყოთ ეს. რამდენ კაცია? 4. 4 კაცია დროზე დანარჩენი დავიდეთ არის. ვიცი, ფონდები შევიდე. რაც ხო? ესაუკე. ეს დაწუსავდი არ მიშვი. მე მოვი. ანუ ძარში სინაშია. აცანცა შევწვა. შემავიდეს. რა ხოდე ეს თე მე მოვე. ანა. ფადასხვა. ეი, აი, რა დებ? ნახე სად არის? აი, წა მომიყალე. თუ გამოსულა. თამათ აი ბიჭი არაო აი დავა ეს მეტი სათამაშო აგრესია რა იქამდე უყურია ვა სინდა ე გადი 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 სიძი დავით ერთი აი ბიჭი ბაკა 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 დავა ეტი ეტი სოფი ვიშო სულ მეტნიხარ ბიჭო დაუბრუნდა Oh, my God.
Ani abito! Auti! Sesiye, daha iyi. Yo. Bu biz Hasan Ahlos'u tamaşık. Biz Hasan Ahlos'u tamaşık. Tiburti beore cer anab. Kutiyani şavi.
خلاص نویره میشست کسی نبا آره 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 تاویس پالی کن
ჩვენ გამოდი ბიჭო შე ჩინი და გასვასი ჩვენი რატო გას არა აუჩე ვოლ დომა ვაღდე ბიჭო ამ გეტანები ვაუ ბატონ აგი ბატონ იყავ გადავდიონ გადადი მირჩევნია შეხედე ეგე ჯარიმო აი კიდან მოუარე თუ გინდა. Thank you.
Come on.
არის რა ენიე Алло. Хм. На Богдан Хмельницкий. Богдан Хмельницкий. Да, или на 5 декабря, ну какой-нибудь, скажи, не знаю. Да, это одна и та же улица, да? Кэти, ну как тебе это место? Не, это не так, не слышно, это какой-то хорошо. Да, да. Ой, Yeah.
ბატონო. какую фотографию? Тебе или ей? Я уже переслала. Сейчас. Окей, я на игре. Вот через 17 минут закончится игра. Да. Давай, давай, давай. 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 Давай,
ასკი. ია. დავას დერეკოს, დავას. ამდე. ბავას. აი, რეკონტაცია. Vamos!
Да, пошёл. Надо мерзнуть.
ბალამდე, აი. მი, მი. შეგო. ხატ გარ, ხატ. ხატ გარ, ხატ. Алло. А вы где сейчас? Это, Кэти, короче, у меня по моему времени через 3 минуты должно закончиться. По моему времени. Да. Thank you.
Так, эти. Нет, нет, через 3 минуты игра закончится. Хорошо, хорошо. დღეს დავდები ამ თამაშს. ესოდა იყო. კი, კი, დღეს ვედავ. წინა თამაში ზამბიან დაიდო. გუშინ დაიდო თამაში აკადემიასთან. არ ვიცი, ეგ ჩემი გადაღებული არ იყო. ფენეგრევა ხარ? კი, კი, მე დღეს ვეავტირთ, ამიტომ როგორ დამიგულოდი. არაფერს. არაუშავს, ხოშიანი. ლუკა არაუშავს. Самия не бегает.
Давай, давай. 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 Давай, давай.